ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც რასაკვირველია პირდაპირ კავშირშია პოლიტიკასთან, მაშინ როდესაც ება ხელისუფლება მორალურად და მართლაც აღვირახსნილ ამორალურობასთან და კორუფციასთან გვაქვს საქმე, უკვე ჯერი დგება მოაზროვნე ადამიანებზე, რომ ისინიც უნდა დადუმდნენ და ყველა, ასე ვთქვათ, ჰაერი უნდა გადაეკეტოთ, ანუ და ფინანსება უნდა გადაეკეტოთ საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან, როგორც მინიმუმ, და კერძო სტრუქტურების მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოთ, სადაც თავისუფალი აზრი ისმის და სწორედ ამისათვის დანიშნეს კულტურის სფერო კურატორად თავის დროზე თია წულუკიანი, რომ მას ეს საქმე ცეცხლითა და მახვილით აღესრულებინა. ჯერ დაიწყო ეს ბრძოლა კულტურის მუშაკებთან მუზეუმებში და საბოლოოდ გაგრძელდა მწერლებთან ბრძოლის. მე ვახსენე აკაკი ბაქრაძის მწერლობის მთვინიერება, რომელიც ზუსტად ესადაგება იმას, რაც მწერალთან მწერლის სახთან მიმართებაში ხდება. Და ძალიან კარგი ნაწყვეტი მინდა წაგიკითხოთ უაღრესად რელევანტური დღევანდელობასთან. დღევანდელმა მკითხველმა ალბათ არ იცის, რომ იყო დრო, როცა არსებობდა ეგრეთ წოდებული მუშათა გაწვევა მწერლობაში. რას ნიშნავს ეს ნაწილი? ეს გახსოვთ ეს ნაწილი ამ წიგნიდან? კონსტანტინე ლორთქიფანიძე დასწერს: გაწვევის მიზანი იყო მხოლოდან მრავალრიცხოვანი ლაშქარი უპარტიო მწერლებთან საბრძოლველად. დღევანდელმა მკითხველმა უნდა იცოდეს, რომ მაშინდელი პოლემიკის ენაზე უპარტიო მწერალი ნიშნავს ნამდვილ მწერალს. დასკვნა მკაფიოა: მწერალთა რიგებში მუშების გამრავლებით უნდა მოეკლათ ნამდვილი მწერლობა. ნათლად არის გამოხატული მრწამსი მწერლობა. არ არის ნიჭიერება, არ არის აზროვნება, იგი არის პროპაგანდა. პროპაგანდა კი შეუძლია ყველას, ვინც იცის წერა, კითხვა და ესმის მოცემული დირექტივის აზრი და მიზანი. სწორედ ეს არის, წარმოუდგენთ, შეესაბამება ეს ტექსტი დღევანდელობას. თია წულუკიას უნდა ყველგან ყავდეს ისეთი ადამიანი, რომელიც მიცემული დირექტივის აზრს და მიზანს გაიგებს და მას აღასრულებს ისე, როგორც ამას კულტურის მინისტრი ითხოვს. და რაღაცა მუშათა კლასის გამრავლება მწერლობაში შეგვიძლია შევადაროთ, შეგვიძლია მოვიყვანოთ იმის შეფასებისას, როდესაც მან შექმნა რაღაცა სხვადასხვა ალტერნატიული კონკურსები მწერლებისთვის და ისეთი მწერლები იღებენ მონაწილეობას, რასაკვირველია დებიუტან მწერლებს ჩვენ პატივს ცემთ, მაგრამ ისეთი სახელები და გვარები გამოერია, რა ქვია, იოსებ ჭუბურიძის თაოსნობით შექმნილ კონკურსებში, რომ რომლის წარმოდგენაც არ ვიცით ვინ არიან, რა შეუქმნიათ. ანუ მთელი მიზანი ამ ყველაფრის არის, რომ შექმნას რაღაცა მწერლების ალტერნატიული კლასი, რომელიცაც ეცოდინება, როგორ უნდა შეასრულოს ის დასახული მიზანი, რომელსაც მას ამ შემთხვევაში თია წულუკიანი დაუსახავს. მოდით მანამდე ნინოცა კეკელიას მოусმინოთ და მისი სიუჟეტით ნახოთ. ნინოცა, გისმენთ, რა დღეს რას გვეტყვით თია წულუკიანის მიერ დაწყებულ ლაშქრობაზე კულტურის მუშაკების წინააღმდეგ? ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ თია წულუკიანზე და თია წულუკიანის რეპრესიებზე. დღეს გავიხსენებთ იმ ორ წელს, როცა ის გახდა მინისტრი, იმ განცხადების ჩათვლით, ვიდრე ფორმალურად ოფიციალურად დანიშნამდე გააკეთა და თქვა, რომ დაინტერესდება ყველა განსხვავებული აზრით და მაშინვე ნათელი გახდა, რატომ ინიშნებოდა ქართული ოცნების უცვლელი მინისტრი სწორედ კულტურის მინისტრად და ეს პირველი პროტესტიც გაჩნდა სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლების მხრიდან. რომ დაიწყებოდა რეპრესიები, ესეც დაანონსებული იყო პირველივე დღიდან და მალევე დაიწყო, როცა კონკურს ლიტერაში მონაწილეობაზე უარი თქვეს მწერლებმა, რადგანაც იქ თია წულუკიანმა ჟიურიში საკუთარი წარმომადგენელი დანიშნა. თუმცა ეს იყო პირველი მცდელობა, გაკონტროლებულიყვნენ მწერლები და გამომცემლები, თუმცა ეს მცდელობა თია წულუკიანს შემდეგ უკვე უფრო მოგვიანებით მწერალთა სახთან მიმართებაში და თია წულუკიანმა დაასრულა იმით, რომ ქართული ოცნების დეპუტატი, უმრავლესობის წევრი ქეთევან დუმბაძე დანიშნა მწერალთა სახლის დირექტორად. ქეთევან დუმბაძე, მე შეგახსენებთ, რომ 2012 წლიდან იყო ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერი, იყო პარტიის წევრი და მთავარი პროპაგანდა
პროპაგანდისტიც კი განსაკუთრებული კრიტიკა და შეიძლება ითქვას რომ აგრესიაც კი მწერლებისა და პოეტების მხრიდან და ასევე გამომცემლების მხრიდან ქეთევან დუმბაძის მწერალთა სახლის ხელმძღვანელად დანიშნას მოყვა იმის გამოც რომ ის მხარს უჭერდა პარლამენტში რუსული კანონის მიღებას და რუსული კანონი კი იყო ხელისუფლების ის გადაწყვეტილება რომელმაც მთელი საზოგადოება გაერთიანა ქართული ოცნების წინააღმდეგ კულტურის სფეროს გაკონტროლება რომ უნდა ქართულ ოცნებას ამის ბევრი მიზეზი არსებობს ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია რომ სწორედ ამ სფეროში აქვთ ადამიანებს განსხვავებული აზრი და უფრო მეტიც სწორედ ამ სფეროს წარმომადგენელი ადამიანები არიან არაპროგროზირებადი და ქართულ ოცნებას ცხადია რომ სურს რომ სრული კონტროლი, ტოტალური კონტროლი მოიპოვოს მათზე და სწორედ ამიტომ დანიშნეს იქ თეატრულუკიანი ეს ბევრჯერ ითქვა და კიდევ ერთხელ დამტკიცდა, როცა მწერალთა სახლის ხელმძღვანელად უკვე წარმოადგინეს საკუთარი პარტიის წევრი და დეპუტატი ქეთევან დუმბაძე. უფრო მეც როგორ ვითარდებოდა მოვლენები თეატრულუკიანის დანიშვნიდან და როგორ შეეხო მისი ხელი ყველა სფეროს წარმომადგენელს ამას ჩვენ სიუჟეტში ნახავთ ნატალო მოურია თქვენ სტუდიაში და როგორ მოხსნეს ის გაუფრთხილებლად თანამდებობიდან და როგორ აღმოაჩინა რომ უკვე დანიშნული იყო სხვა ხელმძღვანელი ვიდრე მას უფლებამოსილების ვადა დასრულებული ექნებოდა ამას უკვე თავად ნატა მოყვება წერილთა სახლში როგორც იქნა დაბრუნდა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის წერილთა კავშირის სული ასე გამოეხმაურა ლაშა ბუღაძემ წერალთა სახლის დირექტორის მოხსნას და იქ ქეთევან დუმბაძის დანიშნას, მაგრამ ყველაფერი ბევრად ადრე დაიწყო. თუ მაგალითად თეატრში არის მსახიობი, რომელიც თავის აზრს გამოთქვამს. ან რეჟისორი. ან რეჟისორი. ან მხატვარი. ან კი ბატონო. ან რომელიმე ინსტიტუტში არის დირექტორი ესეთი, კი ბატონო. შევეცდები რომ მათი განსხვავებული აზრი ნახო, საიდან მოდის. ეს თეატრულუკიანის პირველი განცხადება. კულტურის მინისტრად ოფიციალურად დანიშნამდე ცოტა ხნით ადრე. მწერლებმა, პოეტებმა და ხელოვანებმა მინისტრის ეს განცხადება კულტურის მოთვინიერების მცდელობა დაღიქვეს. ამ ფრაზის შემდეგ უკვე ყველასთვის ნათელი იყო, რატომ ინიშნებოდა ქართული ოცნების ყველაზე ერთგული და უცვლელი მინისტრი სახელოვნებო სფეროს მართველად. ოდესღაც ივანიშვილი რახან ხარჯავდა კულტურაში ფულს, კულტურა უნდა ეკუთვნოდეს, ესე იგი, მას და მოვლენილია ახლა რაკეს ადამიანო ღონისძიების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ცოტა ფიქრობენ რომ ეს ცოტა თავისუფალნი არიან ამ სივრცის წარმომადგენლები და ეს არის ხელკეტი რა პირდაპირ მნიშვნელობით. ეს ნიშნავს კონტროლს კულტურაზე, ცენზურას კულტურის და ეს არის ჩაყვევა ბოლომდე რომ ქართული ოცნება მოვიდა ჩვენ დასამცირებლად. განაცხადი იმისა რომ უნდა ასე ვთქვათ ჩვენს აზრებში დამყარდეს წესრიგი რომ ვიფიქროთ ისე როგორც რაღაცის ფუნქციონირებას აწყობს. მაგრამ ვიდრე წულუკიანი მწერლებამდე მივიდა, ჯერ სახელოვნებო სფეროს სხვადასხვა წარმომადგენლები ჩამოიშორა. სრულად გაწმინდა ეროვნული მუზეუმი მისთვის მიუღებელი ადამიანებისგან. სინამდვილეში იმ ადამიანებისგან, ვინც ფაქტობრივად მთელი ცხოვრება მუზეუმებში მუშაობდნენ. ქვეყნის მთავარ ისტორიულ საგანძურს იცავდნენ და სოფლიოსაც აცნობდნენ. ყველაზე კომპეტენტური ხალხი გაუშვა. ახალგაზრდებზე ვლაპარაკობ. ეს ახალგაზრდები აი უკვე სოფლიოში ცნობილი ხალხია. ესაი ყელის გამოჭრა ჩვეულებრივად მუზეუმისთვის. მართლა ბუტკა გონია მაგას. ამას მოყვა სამხატრო აკადემია, სადაც მინისტრმა ერთკაციანი არჩევნები ჩაატარა და რექტორის თანამდებობა ყარამან ქუთათელაძეს ჩააფარა. და ძალიან კარგად იცის, რომ სამხატრო აკადემიის მთავარი დანიშნულება არის არა ის, რომ რექტორი და პროფესორი იყოს ბედნიერი. აკადემიას კინოცენტრი მოყვა, სადაც ასევე ხელოვანების პროტესტის მიუხედავად მისთვის სასურველი კადრები დანიშნა და ერთ-ერთი დეპარტამენტი მთლად პოსტივის წამყვანს ჩააბარა. ეს კაცი კაცო შეგვიდნენ რომ მოვა და გვეთქვის რაღაც ოფიციალური პასუხი უნდა გავიგოთ არა. დაახლა უკვე მწერალთა სახლი. ნატალო მოური მწერალთა სახლში 12 წელი მუშაობდა. ახლა ყვება რომ დირექტორობის პირველი ორი წელი შენობის სარემონტო სამუშაოებს დაუთმო. თავიდან ესე იყო დამლაგებელი დარაჯი პიართან ერთად, რა ვიცი, ყველაფერი მე ლელა და ნანა ვიყავით პირველი, რომ დავიწყეთ რა და დირექტ
მონიტორობის ვადის ამოწურვამდე რამდენიმე თვით ადრე კულტურის სამინისტროს მიმართა. მოულოდნელად გარკვია, რომ თანამდებობიდან მოხსნილი იყო და 3 სექტემბრიდან ახალი ხელმძღვანელის დანიშნული ხალდა თეატროლოგიას. მიზეზი არავის აუხსნია, თუმცა თვითონ ფიქრობს, რომ მინისტრი მხოლოდ იმიტომ გაბრაზდა, რომ ერთ-ერთ საკითხში არ დაეთანხმა. ძალიან ბევრი უბრალოდ გამებუტა. Arts ვიცი წესიერად რამ გამოიწვია, რომ რაღაც კონკრეტულ იმაზე ალბათ გამოვთქვი საქმის საქმეზე ოდნა კრიტიკული აზრი. ეს არის საკმარისი იმისთვის, რომ შენ მინისტრმა მოგიწულოს. მაგრამ თეატროლოგიანის პირველი გაბრაზება წერლებზე და გამომცემლებზე ალბათ უფრო ლიტერატურულ კონკურს ლიტერას ჩაშლას მოყვა. როცა იქ მინისტრმა საკუთარი კადრი ჟიურიში ჩასვა, კონკურსის მონაწილეების პროტესტი მიიღო და მათ კონკურსში მონაწილეობაზე უარი თქვეს. კონკურსი ჩაიშალა. აბსოლუტურმა უმრავლესობამ ქართველი მწერლებისა უარი თქვა პრემია ლიტერაში მონაწილეობაზე და ერთად დადგა ამ ცენზურის წინააღმდეგ და აუცილებლად უნდა გავიხსენოთ და ქალბატონ მაკეთიმ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ გვახსოვს, რომ სწორედ აი ამ ლიტერას საპირისპიროდ, როდესაც მინისტრმა მოისურვა ახალი პრემიის დაფუძნება, სწორედ ქალბატონი ქეთი დუმბაძე გახდათ ის ადამიანი, რომელმაც ოფიციალურად დააფუძნა ეს პრემია. წერლები და გამომცემლები ახლა ფიქრობენ, რომ წერელთა სახლი ერთგვარ პარტიულ ოფისად იქცევა, სადაც ქართული ოცნების პარტაქტივი შეიკრიბება ხოლმე. ეს არის საშიშროება იმისა, რომ თავისუფლების კიდევ ერთი კუნძული, რომელიც იყო წერელთა სახლი, ყველასათვის ღია სივრცე გაქრეს და იქცეს პარტიული შეკრების ადგილად. დავინახეთ ისიც, რომ წერალთა სახლი თითქოს და რაღაც ბოლო ბასტიონია, რომლის საქცევის მცდელობაც არის. ხელისუფლება და მართველობა არის მიდრეკილი ავტორიტარული გადაწყვეტილებების ჯერჯერობით ისტორიაში არ გვახსოვს შემთხვევა, როდესაც ლიტერატურის დამორჩილების პროცესი დამთავრდა წარმატებით პირიქით. ახლა მინისტრის მოთხოვნით ლიტერატურული კონკურსი ლიტერა აღდგა, ოღონდ მას სახელი გადაერქვა და მუზა დაარქვეს. წერელთა სახლის ახალი დირექტორის წარმომადგენლებმა Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ისიც დაწერეს, რომ 2 წლის წინ კონკურსი არა მწერლების პროტესტმა, არამედ ნატა ლომოურმა ჩაშალა. ეს იყო ჩაულობრივად სიცრუე, რომელიც მოწოდებული იყო როგორც ჭეშმარიტება. აბსოლუტური სიცრუე იყო, ყველაფერი ყველა იყო პრინციპში. კი არ მეკვირს ახაც ორგანიზმის გონ ტყუილს გატრულობს, უარესები უგადრია, მაგრამ მაინც ფიქრობდი, რომ ასეთ ეგრეთ წოდებულ მამალ ტყუილზე არ წავიდოდო. ფაქტი ის არის, რომ კულტურის მინისტრმა ამ ქვეყანაში ყველა სახელოვნებო სივრცე, რომელიც ქართული ოცნების პარტიული აქტივისტის მიერ არ იმართებოდა, პარტიის ინტერესებს მოარგო. რეპრესიული პოლიტიკა გაატარა ყველგან, სადაც აქამდე მართველ გუნდს ხელი არ მიუწვდებოდა. ეს ალბათ პარტიის ლიდერებს ახარებდა და აქებენ კიდეც, მაგრამ ამ ქვეყანაში ლიტერატურულ და სახელოვნებო პროცესს სრულად ანადგურებს. ხო, ასეთი იყო ნინოცას ძალიან კარგი სიუჟეტი. ნატა, ესეც დაგბრალდა. რომ ჩაშალე, ანუ რაღაცა არგუმენტი მოიყვანეს თქვენს წინააღმდეგ და მოიყვანეს, არ ვლაპარაკობთ ახლა როგორც ივანიშვილზე ვლაპარაკობთ, რომ ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება 100-ა ამ სფეროში, კულტურის სფეროში. წულუკიანი, რომელიც თვითონ წერილებს და აქვეყნებს ორგანიზაციის სახელით. ეს ერთი ესეთი შემთხვევა იყო, როცა კინოცენტრის სახელით გამოაქვეყნა წერილი და კინოცენტრის თანამშრომლებმა თქვეს, რომ ჩვენ არაფერ შუაში არა ვართ ამ წერილთან, არც ვიცოდით, რომ ასეთი წერილის გამოქვეყნება იგეგმება და იგივე გააკეთა ის რაღაცა წარმოუდგენელი ვნება, რომ თვითონ გააკონტროლოს თავისი ხელით ყველაფერი. დამთავრებულია ამ ეტაპზე წერილთა სახლის საკითხი, ჩაიგდო ხელში. მე მაინტერესებს, რა პროცესები ხდებოდა ამ სახლში. ძალიან კარგად მახსოვს, როგორ დაიწყო ეს პროცესი და როგორ რუდუნებით იძებნებოდა ყველა ნივთი, რომელიც წერილთა სახლს უნდა დაბრუნებოდა და რამდენად მნიშვნელოვანი პროცესი იყო და შემდეგ ფესტივალები, რომელიც აქ ტარდებოდა ამ ძალიან მნიშვნელოვან ადგილას და თითქოს რაღაცა აღიდგინა მან თავისი ძველი ფუნქცია, რეალური ფუნქცია, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდში და ჯერ 90-იან წლებში ოკუპირებული ქონდა წერილთა კავშირს როგორც რაღაც ნამდვილ საბჭოთა რუდიმენტს და ზუსტად იგივე რაღაცა წიმწივაძის სული დაბრუნდა წერილთა სახლში.
რაბედიელის ახან რას ელოდებით? ძოძნელია ხო რაღაცა რო ხედავ რო რაღაცას რო შვილებით უვლი, მაგრამ იქ რაღაც აბსოლუტურად სხვა პროცესები მიდის. და როდემდე გაგრძელდება მწერლების ეს პროტესტი? ანუ რა ფორმას მიიღებს? რისი იმედი გაქვს? აი, არ ვიცი, ძალიან რთული პროცესია, სადამდე გაგრძელდება არ ვიცი, ახლა ამ წუთას არ არის სახარბელო მდგომარეობა, იმიტომ რომ ასამდე ადამიანი აწერს ამ ბოიკოტს ხელს და იქ არიან გამომცემლები, მწერლები, მთარგმნელები. ზოგადად ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი ლიტერატურული პროცესისთვის და იქნება რაღაც სტაგნაცია სავარაუდოდ. თუმცა ის რაც ხდება არც ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ დაწყებული ხა ის დიდი სიუჟეტი იყო ლიტერადან, ხო, დამთავრებული ბევრი სხვა რაღაცით, განსაკუთრებით თეატრ ლუკიანის მინისტრობის პერიოდში კულტურის სამინისტრო ცდილობს სულ შექმნას რაღაც ალტერნატივები, თქვათ, ჩაშლილი ლიტერას საპირწონეთ ერთი პრემია, მეორე პრემია და რაღაცნაირად უშეთა კლასი შემოყვა და ლიტერატურაში აი რაღაც აკაკი ბაქრაძის ეს სულ ცდილობს ამ სფეროს წარმომადგენლების დაპირისპირებას. მე მიჩნდება განცდა, რომ ეს ადამიანი რაღაც იკლებება ამითი და მისი რაღაც ასეთი სულიერი საზრდო არის ეს ასეთი დაპირისპირება. მათ შორის, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი, ხო, ერთმანეთის საწინააღმდეგო ღონისძიებები ტარდება. მე ვფიქრობ, რომ შეიცვლება რაღაცები, იმიტომ რომ არ უნდოდეთ ცვლილება. მე ვხედავ მაგალითად 100, რატომ უნდა ესეთი წარმატებული გუნდი, რომელიც იყო ამდენი წლის განმავლობაში, რატომ უნდა ჩამოაშორო? აი, ხო, რა სიგიჟეა გააკონტროლო პრემია და იქ ჩასვა ODR-ი? აი, რა არის ეს? ანუ რა ბერკეტის გძნობს, რას ფიქრობს, რა ბერკეტია ამ პრემიის სახით სამინისტროს, რომ გააკონტროლოს ვის მიეცემა ეს პრემია და რას იგებს ამით? ანუ რა ამოცანა აქვს, საბოლოო მიზანი აქვს ამ ყველაფერს? ამ პრემიაზე, ლიტერაზე ვიტყვი ერთ რაღაცას. სულ თავიდან ლიტერა არ იყო მიზანი მინისტრის ნამდვილად. ეს იყო უბრალოდ ახალი მოსული, როდესაც გადაწყვიტა, რომ ყველა კანონი გამოიცა, რომ ყველა სახელოვნებო კონკურსში, რომელსაც აფინანსებს კულტურის სამინისტრო, უნდა იყოს სამინისტროს ერთი წარმომადგენელი. ეს არ ეძღვნებოდა არც კონკრეტულად წერალთა სახლს, არც ლიტერას. უბრალოდ აქ უკვე შეცდომა იყო დაშვებული, რომ ეს იქნება, რომ ყველაფერი გაეკონტროლებინა და იმათ მიეღოთ პრიზები, ვინც იყო მისაღები პოლიტიკურად მინისტრისთვის. ხო, თავი იყო კონტროლი და იყო მაშინვე გამოჩნდა ის, რომ ის ხალხი, ვინც იქ არის, მათ არ აქვთ არც ცოდნა, არც სიყვარული, არც კონტექსტის შეგრძნება, საერთოდ არაფერი, არც მგზნობელობა კულტურული სფეროს მიმართ. იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ნაჯახივით ყველა სიფში, ყველა ორგანიზაციაში, ყველა კონკურსში ერთნაირად ერთი წესით მიუდგე. იმიტომ შეიძლება მათი мотиваცია იყო თქვა სადღაც ფინანსური რაღაცის გაკონტროლება, სადღაც სხვა, მაგრამ ყველას უნდა მიუდგე სხვადასხვანაირად, კი ბატონო, და როგორც კი მე ვითხოვე, რომ ეს იქნება პრობლემა, რა თქმა უნდა მაშინვე გაწყდა ყველანაირი რაღაც დიალოგის საშუალება არისო და აი მერე მოხდა, მერე აღმოჩნდა, რომ თურმე ეს მნიშვნელოვანია და მე რაღაცნაირად თითქოს აფეთქდა ლიტერას გარშემო. თავიდან ეს ჩვეულებრივად ეგონათ, რომ ასე, და პრობლემა ის იყო, რომ ჩემი დაინტერესება იყო პირველ რიგში, რომ ლიტერა განსხვავებით იმისგან, განცხადებისგან, რომელიც გამოაქვეყნეს, რომ ჩატარებულიყო, ამიტომ მე ვიყავი პირველ რიგში დაინტერესებული, რომ ყოფილიყო დიალოგი და ეს რაღაცა ცვლილება, მაგრამ ის როგორ არის, ეს არის ადამიანი, რომელიც არ უსმენს არავის საერთოდ, გამორიცხულია, რომ მის არეალში იყოს დამოუკიდებელი მოთამაშე, არ არსებობს ასეთი რამე, ადამიანი, რომელიც ოდნავ კრიტიკულად რაღაც თავისას გამოთქვავს საქმის მიმართ, რა თქმა უნდა, ის არის ჩამოწერილი. ეს იცნია ძალიან ბევრმა სახელოვნებო სფეროს წარმომადგენელმა და არა მგონია, რომ სხვანაირად განვითარდეს და ვფიქრობ, რომ ყველა არის რეალურად დღეს მძევალი აი ამ
გაკონტროლების რაღაცა ისეთი ვნებისგან, რომელიც მართლა აი 100 წლის წინანდელი იყო, ისინი თუ არ გავიხსენეთ. ხო. ასეთი კულტურის სფეროში ჩვენ მეგონი არ გვინახავს. ეს აი რა არის საბოლოო მისანი ნატო? ხო, არ ვიცი, მე ბევრს ფიქრობ სხვათა შორის, რომ აი რატო ხდება ეს, ხო? და მე ჩავთვალე, რომ ჯობია, რომ ამაზე კი არ ვიფიქროთ, რომ თქვათ კონკრეტულ ადამიანს რა ვნება აქვს. არამედ იმასე, რა შედეგი მოაქვს ამ ყველაფერს, ხო? არა, ეს პარტიას აწყობს სექტორს, ხო, შემთხვევაში მოიშორებდნენ, ხო? Ну, ალბათ, ხო. ეხა მე არ მინდა, რომ მათ, ასე ვთქვათ, გონებაში შევიდე. არ ვიცი, რას ფიქრობენ და ეხა ესე რაღაცა სპეკულაცია არ მინდა. შედეგი ნამდვილად ის არის, რომ 106 ადამიანი აწერს ხელს ამ ბოიკოტის წერილს და ეს მზარდი რიცხვი არის. აქ არიან წერლები, გამომცემლებიც არიან. და შედეგი არის ის, რომ მართლაც ხა გარკვეული დაპირისპირება იქნება, ხო ასეა რა? აი ეს იგი, აი ეს ამ დაპირისპირება, ეს დაპირისპირება არავის არ აწყობს. ვისაც ვთქვათ, საქმის კეთება უნდა, გამომცემელი იქნება, მწერალი იქნება, ლიტერატურის მენეჯერი იქნება, თუ ვინც იქნება, არავის არ ჭირდება ხა რაღაცნაირად დაპირისპირება, რომელიც შეიძლება პიროვნულ დაპირისპირებაში გადაიზარდოს. რაში გჭირდება ეს დაპირისპირება, ხო? ჩვენ საქმეს ვაკეთებ, წერლები წერენ, გამომცემლები გამოსცემენ. რატო არის საჭირო ეს, რომ აი რა შედეგი შეიძლება ამან მოიტანოს, გარდა იმისა, რომ რაღაცა ლიტერატურული პროცესი შეფერხდეს? ხო, იქ რაღაცა ვთქვათ სახელმწიფო, მაგალითად აი ეს ვთქვათ შედეგები, რომლებიც იყო ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც გარკვეული ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, ამდენი მწერალი გავიდა, ვთქვათ სხვადასხვა ენაზე ითარგმნა, ჩვენთანაც ჩამოდიან აი ლიტერატურის ფესტივალზე. ანუ საქართველოს რაღაცა ასე ვთქვათ ექსპორტი გააკეთა თავისი კულტურის, ხო? ხა ჩვენ რა გვაქვს ასე ვთქვათ სხვა გარდა ადამიანებისა პრინციპში საქართველოში, ხო? ხა არანაირი ხა ნავთობი ჩვენ არ გვაქვს და გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ ქართული ხალხის ნიჭი, გონება, განათლება. ეს შეგვიძლია გავიტანოთ. მათ შორის უდიდესი ნაწილი ამისი არის ლიტერატურა. ხო ასე, ანუ დიდი თანაც ენა, რომელიც არის პატარა ენა, რომელსაც აუცილებლად ჭირდება თარგმნა. ხო ეს ხო არა გვაქვს, ჩვენ ინგლისური არა ვართ და ფრანგული არა ვართ, არა, ჩვენს გარდა არავინ არ ლაპარაკობს. ბევრად მეტი შრომაა საჭირო იმისათვის, რომ ქართველი ავტორი გაიტანო საერთაშორისო გასაკვირველია და აი ამ ფრანკფურტმა კიდე სხვა ბაზრობებმა ეს ნაწილობრივ გააკეთა და გაცილებით მეტი დრო და ენერგია არის კიდე საჭირო იმისთვის, რომ კიდე უფრო გავიტეს ეს ყველაფერი და აი ამ სიტუაციაში, როდესაც აი ესე რაღაცა ტრამპლინზე დგას ქართული ლიტერატურა, ასე ვთქვათ, და აი ესე უნდა გაფრინდეს და შეუერთდეს გლობალურ ლიტერატურას, სადაც მისი ლეგიტიმური ადგილია. ხო, აი ჩვენ ხო ვიცით, რომ ლეგიტიმური ადგილია მაგალითად ვეფხისტყაოსნის შექსპირის გვერდზე სიტყვაზე და იმაში ინგლისელებმა ბევრმა ხო არ იციან, ეს ხო უნდა გამოვიდეს და ვაჩვენოთ, არა? და აი ამ სიტუაციაში, როდესაც აი ეს იწყებოდა და აი ახლა იწყება ამისი ყველაფრის ასე ვთქვათ ცნობადობა იზრდება, აი ამ სიტუაციაში მოდის რაღაცა ასე ვთქვათ ჩნდება კონფლიქტი. ხელოვნური, მე ვიტყოდი, ხელოვნური კონფლიქტი ჩნდება, რომელიც არავის არ ჭირდება და ეს ყველაფერი რაღაცნაირად მე გადადის, აი რაღაცა ხო ზოგი ბოიკოტშია, ზოგი არ არის ბოიკოტში, აი გადადის რაღაცა აი ამ გარჩევებში სრულიად არაპროდუქტიულში და არაკონსტრუქციულში და ეს ახლა ნამდვილად დიდი პრობლემაა. ახლა მე პირადად მგონია, რომ ბოიკოტი ამ შემთხვევაში ახლა მე პირადად თქო მოვაწე ხელი იმ წერილს და მგონია, რომ რა არის ამ ბოიკოტის მიზანი? ესე იგი, მე ხო, ნუ შეუძლებელია ესე იგი იყოს ესე იგი გაუთავებელი, ხო? ჩვენ გვინდა პრინციპი, ეს კი ერთ-ერთი რაც წერია იმ წერილში, არის ის, რომ სფეროს წარმომადგენლებს რახან მოხდა ასეთი ცვლილება. ხო, ხა ჩვენ ძალიან არ გვინდოდა ნატაშას დასვლა, მაგრამ ნუ კაი მოხდა ეს ცვლილება. მაშინ აი გამოვიდეთ იმ პრინციპიდან, რომ არაფერი ჩვენს შესახებ ჩვენს გარეშე. ხო? ანუ ჩვენს შესახებ წერილების გამომცემლების, თარგმნელების თუ ვინც ვართ, ასე ვთქვათ, ამ სფეროში ჩვენს შესახებ, ხო? ჩვენზე გავლენას ახდენს ეს გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული ისე,
ჩვენ გავიკეთ გაზეთიდან, ხო ასეა? ახლა მე არ ვაფრო ხა ვიღაცა დაждდეს და 500 კაცს დაელაპარაკოს სიტყვაზე, ყველა სხვადასხვა აზრი ექნება, მაგრამ რაღაცა ხო შეიძლება რაღაცა პროცესი მოხდეს ისეთი, რომელიც საშუალებას მისცემს ადამიანებს, რომლებიც რუსული კანონის მიცემის ეს პირდაპირ გამოწვევა იყო, ხო? ხო და ხო შეიძლება პროცესი იყოს, რომელიც მისცემს კი ბატონო, ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ ისეთი ადამიანი, ბულბულა, აი შეიძლება ისეთი ვერ ავირჩიოთ, რომელიც მე მომეწონება მაგალითად, მაგრამ იყოს პროცესი გამჭირვალე, ხო შეიძლება, არა და ეს ლეგიტიმაციასაც მეც მისცემს იმ ადამიანს, ვისაც ვინც იქნება არჩეული, ხო და რაღაცა დაშოშმინდება სიტუაცია, მე ესე მგონია. ლევან, როგორც გარედან მაყურებელმა, აი საერთო პოლიტიკურ კონტექსტში, როგორ ეს როგორც უფრო ესე თქო დისტანცირებული, თქვენ დისტანცირებული თვალი, როგორ აღიქვავს ამ პროცესს? აი როგორ ჯდება ეს საერთო პოლიტიკურ პროცესში? საერთო პოლიტიკურ პროცესზე ჯერ თავიდან შევიკავებდი ლაპარაკისგან, მაგრამ მე ვიტყოდი თვითონ თავისთავად, მე ჩემი აზრით თავიდან კი ითქვა თქვენს მიერ, რომ მოდი სპეკულაციებს თავიდან ავანებოთ, მაგრამ მე მაინც შევეცდები, რომ რაღაცა ვარაუდები წარმოთქვა, ხო? ანუ რეალურად, როდესაც ლაპარაკობთ კულტურაზე, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეკითხვა არის, თუ რა შეიძლება გვჭირდება საერთოდ კულტურა, ხო? მაგრამ აქვს თუ არა ამას რაღაცა დანიშნულება, ხო? ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული არის ის, რომ თქვათ პოლიტიკური რაღაცა გარკვეული პარტიების ხრი და შეიძლება ჩაითვალოს, რომ ლიტერატურა იქნება თუ ხელოვნება საერთოდ მთლიანად, შეიძლება გვჭირდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა პროპაგანდის პროპაგანდისტული მიზნებისთვის. მეორეს მხრივ, ჩვენ როდესაც დავფიქრდებით რეალურად ნამდვილი ძალა, რასაც რაც ახასიათებს პირველ რიგში ლიტერატურას ჩემთვის და მეორე გარდა ამისა მთლიანად ხელოვნებას, არის ის, რომ მას შეუძლია ჩვენ ცხოვრებას, ჩვენ ადამიანების სიცოცხლეს მისცეს აზრი. ანუ იმიტომ რომ არსებობს ძალიან კონკრეტული რაღაცები ჩვენ ცხოვრებაში, როგორც არის თქვა ყოველდღიური რუტინა, როგორც არის თქვა აღებმიცემობა, რომელშიც შეიძლება ადამიანი იყოს მუდმივად ჩართული და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც მართლა მარტო რჩებით ჩვენ თავთან და როდესაც ფიქრდებით იმაზე თუ რა ხდება, ჩვენ განმარტოვდებით ყოველთვის საყვარელ წიგნებთან, საყვარელ ლექსებთან, საყვარელ მუსიკისთან, მუსიკალურ ნაწარმოებებთან. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ხელოვნება არის თავისი არსით ის, რაშიც შეუძლია ჩვეულებრივ ადამიანს ყოველგვარი პროფესიონალური როგორც ვთქვათ, ხო, მიკუთვნებლობისა კი არა, დახელოვნების გარეშე, შეიმეცნოს ისეთი რაღაცები, რაც ძალიან რთულია, ხო? ანუ მაგალითად, მე არ მჭირდება იმისათვის, რომ გავიგო რა შეიძლება იყოს სამართლიანობა, რომ აუცილებლად წავიკითხო სისხლის სამართლის კოდექსი, მე ამისთვის შეიძლება მეყოს სტუმარ მასპინძელი ან ვაჟა-ფშაველას რომელიმე სხვა პოემა, ხომ? ანუ მე მაგალითად იმისათვის, რომ თქვა თუ რა არის მეგობრობა, რა შეიძლება იყოს სიყვარული, რამ შეიძლება დამანგრიოს და რამ შეიძლება აღმადგინოს, ესე რომ ვთქვათ, ხომ? მე ამისთვის შეიძლება წავიკითხო და გამოვაღვიძო ის, რასაც ქვია ვეფხისტყაოსანი და მაინც და მაინც რაღაცა ბიოლოგიაში არ ჩავიდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ის ღრიჭო რეალურად, რომლიდანაც ადამიანის ცხოვრებაში შემოდის სინათლე, ანუ შემოდის გონება, შემოდის აზროვნება და ასე შემდეგ. სხვა, ხო, ნამდვილად სულიერება. სხვა მიზეზი, როგორც ასეთი, მე არ ვიცი ეს გაცნობიერებული აქვთ ამის გამკეთებლებს თუ არა აქვთ გაცნობიერებული და ასე შემდეგ, ეს არაცნობიერ პროცესში ხდება. ხშირ შემთხვევაში საერთოდ ადამიანები არაცნობიერად მოქმედებენ, მაგრამ ერთი რაღაც არის ნამდვილად ამაში დარწმუნებული ვარო, როდესაც ამაზე მიდგება საუბარი, რომ როგორ მოვათვინიეროთ რაღაცა, როგორ მოვაქციოთ რომელიმე პროპაგანდის ან იდეოლოგიის ფარგლებში, აქ საუბარია იმაზე, რომ მოდი ეს ღრიჭო, რომელიც საიდანაც შემოდის შუქი, ამოქოლოთ რაღაცნაირად. ამაზე აქ საუბარი. მე აქ თქვენს ხედავთ, რომლებიც ბევრად უკეთესად ეკვევით იმ კონკრეტულ ამბებში, რაც ხდება უშუალოდ წერალთა სახლში და არა მარტო წერალთა სახლში, მაგრამ ჩემი აზრით ამოცანა არის სწორედაც რომ ეს. დღეს ეხლა როდესაც ახსენეთ, რომ აი თქვათ მუშათა კლასის შემოყვანა და ასე შემდეგ. მუშათა კლასის შემოყვანა რეალურად საზოგადოებრივ ცხოვრებაში
არის არა არა მე ვიცი არ მე კი ვიცი რასაც გულის უბრალოდ გასვლა მე ამ შემთხვევაში ციტატა შევეპასუხებოდი მუშათა კლასის შემოყვანა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ნამდვილი თავისუფალი ლიტერატურის საშუალებით და არა იდეოლოგიის საშუალებით როდესაც ანუ ჩვენ როდესაც იდეოლოგიის სამსახურად მსახურებისთვის შემოყავდათ დრო პოეტებთან და ამაზე ეს ეს კრიტიკათ არ მიიღოთ ამ შემთხვევაში მე იმას ვამბობ როდესაც ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ აქ არის ძალიან საინტერესო ბრძოლა რაზე არ მინდა მაინც და მაინც რომ სინათლე და სიბნელე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ ბრძოლა არის იმაზე რომ არსებობენ ადამიანები რომლებსაც არ ესმით რა არის ლიტერატურა რა არის ხელოვნება სწორედ ამიტომ არის ეს სიმპტომია ხო ანუ რაღაცა ვიღაცას რაღაცა რომ გამოაყრის ან რაღაცა დაემართება ხვდებით რომ ანუ არ ვიცი ყივანა ხოლა აქვს ან რაღაცა ხო ანუ როდესაც შენ ლიტერატურულ პროცესებში შემოყავს სამართალმცოდნე რომელიღაცა კონკრეტული ადამიანი შენ პირდაპირ ეუბნები მე არაფერი მესმის ლიტერატურის მე ერთადერთი რაც მესმის მე მინდა რომ ეს თქვენ რაღაცებს ვაკეთებთ აქ და რაღაცები არ მომწონს ჩვენ პარტიულ ხასთან იყოს ჰარმონიაში აი ეს არის რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და უნდა ვილაპარაკოთ რამდენად შესაძლებელია კულტურის მოთვინიერება მაშინ როდესაც ყველა უმხედრდა ვისაც რეალურად რამე აქვს გაკეთებული ეს იქნება როგორც სამუზეუმო საქმეში ისე კინოში ისე მწერლობაში ყველა უმხედრდა წულუკიანს და ამით აუმხედრდა პროპაგანდას აი რისი გაკეთება შეუძლია ხელისუფლებას რომელიც ისე ჯიუტად აგრძელებს რეპრესიის გზით სვლას მცირე რეკლამის შემდეგ დავბრუნდება